მანდატორია ქართულად მოგართავს საფუძვლების გაუმჯობესებას და ბიუროკრატიის გაუმჯობესებას, ვინაიდან დათანას ხელმძღვანელობის შედეგად. ინტეგრაცია და The second reason, I think probably even more, is you to go on more courses. And the Minister of Defense of Georgia for Science. ინგლისური ენის სწავლება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედ ინგლისური ენის მეშვეობით ხდება თავდაცვის სამინისტრო და ჩვენი მოსამსახურეები მსოფლიოს ნაწილი იმ ახერხებენ ურთიერთობას იმ ქვეყნებთან, რომლებიც არიან ჩვენი პარტნიორები, ნატოს წევრ ქვეყნებთან. ინგლისური არის სწორედ ის იარაღი, რომელიც აუცილებელია იმისათვის, რომ ჩვენ განვითარდეთ ჩვენ კარიერაში და პროფესიონალიზმში. ამიტომ სამინისტრო ინგლისური ენის სწავლებაზე აკეთებს აქცენტს. ეს არის ერთ-ერთი ნაწილი, ეს კურსი, რომელიც დამთავრდა მუდმივი თანამშრომლობისა ჩვენსა და ბრიტანეთის საელჩოს შორის, რომელიც გაგრძელდება. And I'm very pleased to be here at the MOD today. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოს თავდაცვის სამინისტროში გამართულ ღონისძიებაზე დასწრება. დღეს ინგლისური ენის კურსების დასრულების დამადასტურებელი სერტიფიკატების გადაცემის ცერემონიალში მივიღე მონაწილეობა. კურსებს გაერთიანებული სამეფოს დაფინანსებით დიდი ბრიტანეთის საბჭო ატარებს. ეს თავდაცვის სფეროში ჩვენი ჩართულობის ნაწილია და დღევანდელი დღეც ამის შესანიშნავი მაგალითია. ჩვენ ინგლისური ენის ხუთი სხვადასხვა დონის კურსს უწევთ ორგანიზებას. ეს ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია გაერთიანებული სამეფოსთვის, რადგან ქართველ მეგობრებს ინგლისური ენის შესწავლის შესაძლებლობას ვაძლევთ. იმედი მაქვს, მომავალში კიდევ უფრო მეტ ადამიანს მიეცემა შესაძლებლობა ინგლისური ენის კურსებს დაესწრონ. ბრიტანეთის საბჭოსა და თავდაცვის სამინისტროს მრავალწლიანი თანამშრომლობა აკავშირებს. მოგვეხსენებათ, აღნიშნული კურსის დაფინანსება უზრუნველყო ბრიტანეთის საელჩომ საქართველოში, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბრიტანეთის საელჩოს და თავდაცვის სამინისტროს იმ დოფისთვის, რომელიც მათ ჩვენ მიმართ გამოიჩინეს. კურსის შედეგებით ძალიან კმაყოფილი ვარ, ყველა მონაწილემ წარმატებით გაიარა კურსი, კურსის ფარგლებში დაფარეს ინგლისური ენის ცოდნის ერთი სრული დონე და აიმალეს კვალიფიკაცია, ენობრივი კომპეტენცია.